საღამო მშვიდობისა თქვენ უყურებთ მეორე საზოგადოებრივს, მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილების მიმღები პირები თვლიან, რომ მარტო მე მგონია საკუთარი თავი კარგი წამყვანი, მინიმუმ კონტრაქტი მავალდებულებს კიდევ სამი ეთერი თქვენთან ერთად გავიარო, ამიტომ განსაკუთრებულ გამარჯვებას გეუბნებით ყველა ერთგულ მაყურებელს. დღეს თავისუფალი ტრიბუნა მასპინძლობს თავისუფალ საქართველოს, მისი თავმჯდომარე ბატონი კახა კუკავა ჩვენი სტუმარი და ასევე იმერეთის კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი გივი თუთბერიძე. თუ გაგიჩნდებათ გადაცემის მსვლელობისას კითხვები, შეგიძლიათ დაარეკოთ ეკრანზე მითითებულ ნომერზე, მიიღოთ პასუხები. კიდევ ერთხელ მშვიდობისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო, ძალიან ბევრი თემა დაგროვდა, ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევით მინდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ცხელი თემა, რა თქმა უნდა, შევეხებით კონსტიტუციასაც, იმ სრულებებს, რომელიც მიუღებელია არასაპარლამენტო ოპოზიციისთვის განსაკუთრებით და ვისაუბრებთ თვითმმართველობის მოახლოებულ არჩევნებსაც. დავიწყოთ ჯერ ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევით. ბატონო კახა. ბატონო, გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე, მანამდე მინდა მეორე არხის ყველა ჟურნალისტს გამოუცხადა სოლიდარობა. დღეს არ შევალ ღრმად დეტალებში, მაგრამ ვიტყვი, რომ ჩვენ უახლოეს დღეებში გვექნება კონსტიტუციასთან, საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ საკითხებზე შეხვედრა, ან პრემიერ-მინისტრთან, ან პარლამენტის თავმჯდომარესთან, შეიძლება ორივესთან და აუცილებლად ამ კონტექსტში ჩვენ გვექნება ერთ-ერთ საკითხად მეორე არხთან დაკავშირებული ვითარება, წინა საარჩევნო გარემოს დროს მეორე არხის მაუწყებლობის შეზღუდვა, ეს არის პირდაპირ წინა საარჩევნო გარემოს გაუარესება. რაც შეეხება საზღვრის გადმოწევას, ეს არის სამწუხაროდ ის ტრაგედია, რომელიც ამდენი წელია ჩვენ ქვეყანაში ტრიალებს, ოღონდ მე ვფიქრობ, როდესაც ხელისუფლება, პოლიტიკოსები რაიმე პრობლემაზე ვსაუბრობთ, ჩვენ არა ვართ პოეტები უბრალოდ და ისტორიკოსები, რომ ეს ყველაფერი აღუნუსხოთ ან შევაფასოთ ტრაგიკულ ფერებში, ქვეყანას უნდა ქონდეს სტრატეგია. მე მახსოვს ამ ხელისუფლების განცხადებები ჯერ კიდევ 2003 წელს, როდესაც არჩევნების შემდგომ პირველი საზღვრის გადმოწევა დაფიქსირდა, მაშინ ხელისუფლების პირველმა პირებმა თქვეს, რომ ჩვენ გაუცებულები ვართო. მე ახლა რადარ არ მომისმენია ისრაელის პრემიერის, პალესტინის პრემიერის, ინდოეთის და პაკისტანის ყველანაირი კონფლიქტის დროს მომისმენია განცხადებები, მაგრამ საზღვრის გადმოწევაზე ასეთი კომენტარი, რომ ჩვენ გაუცებულები ვართ, არ მომისმენია. დღეს სოზორსუბარმა გააკეთა განცხადება, რომ ამას ჩვენ მაინც ვერ უშველითო, ესო გლობალურად უნდა გადაწყდესო. ეს არის ჩემი აზრით არასწორი სტრატეგია. სწორი სტრატეგია რაც არის, ეს ხელისუფლება, როცა იყო ოპოზიციაში, მაშინ 2011-2012 წლის საარჩევნო კამპანიის დროს საუბრობდა, რომ აუცილებელი არის პოლიტიკური დიალოგი რუსეთთან. ეს არის აუცილებელზე აუცილებელი და სამწუხაროდ 5 წელია მიმდინარეობს აბაშიძე-კარასინის ფორმატი, რომელიც მე ვფიქრობ არის აბსოლუტურად ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული და მე ვფიქრობ ზურაბ აბაშიძე უნდა იქნეს გამოწვეული ამ პოსტიდან, რომ 5 წელია მიმდინარეობს მოლაპარაკებები ცერეცოზე, კომბოსტოზე და კიდევ სხვა პროდუქტების ექსპორტზე. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენი პარტია იყო ექსპორტის მხარდამჭერი, მაგრამ თუ სახელმწიფო ვარ ჩვენ და თუ ერი ვარ, სწორად უნდა გქონდეს დაალაგებული პრიორიტეტები. ჯერ არის ოკუპირებული ტერიტორიები და მერე არის ცერეცო და მანდარინი. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, საქართველოს ხელისუფლებას მიაჩნია, რომ რუსულ-ქართული ურთიერთობების მთავარი პრობლემა არის მანდარინი და ავიაბილეთები, რასაც ჩვენ კატეგორიულად არ ვეთანხმებით. და ესეც ქართული ხალხის გადასაწყვეტი არის. მე არაერთხელ მithქვამს, ახლა არ მინდა ცოტა გამიგრძელდეს საუბარი, მაგრამ ეს რაც ხდება საზღვრის გადმოწევა არის ზოგადად სახელმწიფო სტრატეგიიდან გამომდინარე. მე მახსოვს, როცა საქართველოს პრეზიდენტი იყო ზვიად გამსახურდი და თქვენს გახსოვთ, მისი ყველა გამოსვლის დროს ის ახსენებდა გორს, ცხინვალს, სოხუმს, გალს, საღამოს როცა ის იკრიბებოდა თავის გუნდის წევრებთან, უშიშროების საბჭოს წევრებთან, ხო ლიდერშიპი იკრიბება, არა ყოველთვის. ისინი საუბრობდნენ გორზე, ცხინვალზე. რამდენი ხანი არის ჩვენ არ ვსმენია ჩვენი ხელისუფლების პირველი პირებისაგან საერთოდ ამ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებული პრობლემატიკა. ეს არის მეასე ხარისხოვანი პრობლემა სამწუხაროდ დღეს მმართველი პარტიის მოსაზრება მხარეთა ოპონირების დროს მე გულისხმობ მხარეში ამ შემთხვევაში საზოგადოებაში არსებობს სხვადასხვა აზრი და ხშირად უთქვამთ, რომ ეს არის გაზვიადებული, ეს არის გაზვიადებული და მსგავსი მოსაზრებები გვსმენია. ვფიქრობ, რომ თუნდაც გაზვიადებული იყოს, ალბათ უპრიანია გტკიოდეს გული საკუთარ ქვეყანაზე, მაშინ როცა ცუდის მოლოდინი შეიძლება ჰქონდეს თუნდაც ერთ ადამიანს, იმიტომ რომ მას უყვარს საკუთარი სამშობლო და უნდა რომ ის იყოს თავისუფალი და ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ ეგრეთ წოდებული საზღვრის ორივე მხარეს ცხოვრებ ადამიანებს ექმნებათ ძალიან დიდი პრობლემები. მე აღარ ჩამოვთვლი გატაცებისა და დაბრუნების ფაქტებს. მე გეტყვით, რომ ამ ოკუპაციას უწოდებენ ცოცავ ოკუპაციას და ამ ოკუპაციის მთავარი პრობლემა ის არ არის, რომ ის ცოცავია და 5 მეტრით იქით გადმოიწევს საზღვარი თუ აქეთ. ამ ოკუპაციის მთავარი პრობლემა არის და მე უწოდებდი ამას შეგუებული ოკუპაცია. რომ ჩვენ რაღაცნაირად ნორმალურ მოვლენას თვლით, რომ როდესაც გაიტაცებენ აქედან ჩვენგან სამ ახალგაზრდას და მე რომელიღაცა მინისტრის მოადგილე იქ ვიღაცას დაურეკავს და დააბრუნებენ, რომ ეს ნორმალური პრაქტიკაა.
ჩვენ ნორმალურ პრაქტიკად თვლით იმას, აი, როდესაც ხდება ბაღებში, საქართველოში შევეგუეთ ამას, რომ ის რომ საქართველოს ტერიტორიაზე არის სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის სეპარატისტული რეჟიმები, სამწუხაროდ ჩვენი პოლიტიკური სპექტრის უდიდესი ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს არის საკითხების ნორმალური, ჩვეულებრივი მდგომარეობა. და ამიტომ მოვიყვანე პირველი ეროვნული ხელისუფლების მაგალითი ის იყო ერთადერთი ხელისუფლება, რომელიც ამას მიიჩნევდა არანორმალურ მდგომარეობად. და საქართველოს დღეს ყავს ხელისუფლება, რომლისთვისაც საკითხების რაღაცა პრიორიტეტულობა ხო არსებობს, არა? მისთვის ოკუპირებული ტერიტორიები არის 30-ე, 50-ე პრიორიტეტი. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ მანამდე ვიდრე ეროვნული ძალები ქვეყანაში არ გაძლიერდებიან, მით უფრო ხელისუფლებაში არ მოვლენ, თუმცა მანამდეც მე ვფიქრობ ეროვნულ ძალებს თავის პასუხისმგებლობა აწევთ, იმიტომ რომ გამსახურდია და კოსტავა ოპოზიციაში რო იყვნენ, მაშინაც აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე ისინი მეტად ზრუნავდნენ, ვიდრე მაშინდელი ხელისუფლება, ჩვენ არაფერი არ გვეშველება. ჩვენ გვყავს დღეს სავაჭრო კაპიტალის წარმომადგენელი, სავაჭრო ადმინისტრაცია ყავს ქვეყანას, რომელიც ბუნებრივია, რომ ამ პრობლემატიკით დაკავებული ვერ იქნება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ კონკრეტულ ეტაპზე რაც შეიძლება გაკეთდეს. უნდა იქნეს ზურაბ ბაბაშიძე გამოწვეული, ხელისუფლებამ უნდა ჩაატაროს კონსულტაციები ოპოზიციურ პარტიებთან და ამ პოზიციაზე უნდა დაინიშნოს პოლიტიკური თანამდებობის პირი, რომელიც აუიაბილიტების და ცერეცოს საკითხებით კი არ იქნება დაკავებული, რომელიც წავა და მოამზადებს საქართველოს და რუსეთის ხელისუფლების პირველი პირების შეხვედრას, რომლის მთავარი თემაც იქნება ოკუპირებული ტერიტორიები. ვიდრე ჩვენ ამაზე ვერ წავალთ, იმიტომ რომ ევროკავშირის გვეშინია, სტრასბურგის გვეშინია, პენსი რასი ფიქრებს, კალიფორნიის სენატორი რასი ფიქრებს და ფლორიდის კონგრესმენი რასი ფიქრებს, მანამდე ჩვენ უნდა შევეგუოთ ამას, რომ მოგვექცევიან ისე როგორც გვექცევიან. თქვენ თვლით, რომ საერთაშორისო ტრიბუნაზე აღნიშნული პრობლემა არის მის სათანადოდ? არის მის, დიახ, არის მის ნამდვილად, იმიტომ რომ მე უყურებ, როდესაც მაგალითად უკრაინელი გინ მომღერალი, გინ პოლიტიკოსი, გინ მინისტრი, გინ პრეზიდენტი დგას ნებისმიერ საარჩევნო, ნებისმიერ ტრიბუნაზე, ის საუბრობს იქიდან ყირიმზე. ხანდახან თავისი დამტრეული ინგლისურით და დასცინიან რუსები, მაგრამ მირჩევნია, რომ ეგ ტრიბუნა გამოიყენოთ, თუნდაც ხანდახან არ იყოს ეს ასე ვთქვათ ადეკვატური ვითარების, ვიდრე ის, რომ ჩვენ ესე იგი ვამბობდეთ, აი რაც ჩემთვის ყველაზე მიუღებელია, რომ ხო ეხა საზღვარი, აი სოზარ სუბარის კომენტარი ჩემთვის არის ყველაზე დიდი ტრაგედია. ხო ნუ რა მოხდა ეხა საზღვარი ხანიქით გადაიწევა, ხანიქით გადმოიწევა, ეხა ამას ჩვენ რას უშველით, ამას რუსეთმა და ამერიკამ უნდა მიხედონ. ეს არის ჩვენთვის ყველაზე დიდი ტრაგედია. ბატონ გივისაც მინდა დავუთმოთ დრო და ამ შემთხვევაში თბილისის ნაწილში ბატონ კახას დაუსვამ კითხვას, თუმცა თქვენ მინდა კითხოთ რეგიონული მიმართულებით თვითმმართველობის მოახლოებული არჩევნები საკმაოდ დიდი არის უკმაყოფილება თავად მმართველი გუნდის მისამართით, იმიტომ რომ აქ საუბარია ერთიან კონტექსტში საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც საარჩევნო სისტემის შეცვლა არ შეცვლის საკითხებს მოიცავს და ამავდროულად თვითმმართველი ქალაქებისთვის სტატუსის მოხსნას. ბატონო გივი, რა ვითარებაა რეალურად მოახლოებული თვითმმართველობის არჩევნებისთვის, თუნდაც იმ რეგიონში, რომლის კომიტეტის თავმჯდომარეც ბრძანდებით თქვენ? დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე ორიოდე სიტყვით წინა შეკითხვას რაც დავუშვით ბატონ კახას, იმას შევეხმიანებით თუ შეიძლება. რატო არის ეს ტერიტორიები ოკუპირებული და რატო გადმოწიეს საზღვარი, ხო ვერ მეტყვით? მე მგონი არც არაფერი არ გადმოუწევიათ. ვინმე 2008 წლის მოვლენები არ ვამბობ კულახმეტობს ვერ დაიჭერდი და ვერ მიცემ პასუხისმგებაში, მაგრამ საქართველოს მხრიდან, როდესაც მოხდა აი და რატოა მარტო სამაჩაბლო? აფხაზეთის 2008 წლის კონფლიქტი დავარქვა თუ პროვოკაცია დავარქვა, ამის შედეგად არის დაკარგული უკვე ყველა მიმართულება. საქართველოს მხარემ ვინმეს პასუხი არის სისხლის სამართლის საქმე აღძრული რა მოხდა 2008 წელს, ვინ არის პასუხისმგებელი, ყოფილი პრეზიდენტი, თავდაცვის მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი. არ მინდა ახლა ტელევიზიაში რაღაცა ჩაიწერება და ამას მტერიც უყურებს, ხო? მე დავრჩეთ და გეტყვით ამათ რა ლოზუნგები ქონდათ მაშინ 2008 წელს. მე ვამბობ, ხელისუფლებამ შექმნა კომისია პროკურატურას აღძრული აქვს საქმე მაშინდელი მაღალჩინოსნების, რომლებიც პასუხისმგებელი იყვნენ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის. არ მაინტერესებს რამდენი მილიარდი მოიპარა ვიღაცამ იქ ყოფილმა მინისტრმა, ფული იბეჭდება, ტერიტორიები არ იბეჭდება. ამიტომ ეს არის პირველი საკითხი. ჩვენ და სწორი ბრძანა ბატონობა შეგუებული ვართ, ამით ვართ შეგუებული. იმიტომ რომ არც ინსტანციაში, რასაც შეეხება პროკურატურა და საგამომძიებლობის, არცაც საქმე აღძრული სააკაშვილიდან დაწყებული ყველა იმ ძალოვანი მინისტრისა და პოლიტიკური ძალის მიმართ ამ საკითხი არ არის. ამიტომ დამთავრებული ეს საკითხი პირველი პუნქტი. მეორე პუნქტი რაც შეეხება იმას აბსოლუტურად სწორია ბატონი კახა იმასთან დაკავშირებით რომ შეგუების პოლიტიკა არის და ეს მართლა ახლა მე არ მაინტერესებს ახლა პუტინის და დღევანდელი პრეზიდენტის საქართველოსი ან პრემიერ-მინისტრის ურთიერთობა.
მე მაინტერესებს სტრატეგიული მიმართულება, ეს არის ამოდენა სახელმწიფო რუსეთი და მე მინდა მასთან მილიონი ქართველი ცხოვრობს იქ. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ყველაფერი დაუთმოთ, ამაზე მეტი რა უნდა დაუთმოთ, დავიანგარიშე. და ასე 400 მეტროთი თუ ჩამევიდა, წელიწად ნახევარში თბილისში მოვა აგერ რუსთაველზე თავის აზრით. გასაგებია და ამ დროს ხშირად უპასუხიათ უმრავლესობის წარმომადგენლებს, რომ ჩვენ სათანადო მესიჯები გვაქვს, ვამბობთ მესიჯი არ შველის საქმის განაცვალი, მესიჯი არის ერთი საზოგადოების მიმართ. ბატონო გივი, დავასრულებ თუ შეიძლება, მაშინ როცა მედიის წარმომადგენლები, მე და ჩემი კოლეგები ვეკითხებით ხოლმე, როგორ ესახებათ დაუშვათ ამ ორი ქვეყნის ურთიერთობა, ანუ ჩვენი ქვეყნისა და ქვეყნის, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები, პასუხი ხშირად არის ასეთი, რომ ამის მზა რეცეპტი არ არსებობს. სად არის გამოსავალი? სად უნდა გადაიკვეთოს აი ამ ორი ქვეყნის მოლაპარაკების მაგიდა? სად უნდა დაიდგას და რა უნდა ითქვას? აგერ იკვეთება ბატონო ფსოუზე, საზღვარზე. აგერ საზღვარზე იკვეთება მოლაპარაკების მაგიდა. რა რეცეპტი გინდათ? გამაგებიეთ ხალხ. თუ არიციან საგარეო პოლიტიკის წაყვანა, ექიმი შეიძლება იყოს ექიმი, რომელსაც ავადმყოფისთვის რეცეპტის გამოწერა არ შეიძლება. ამისთან ექიმი შეიძლება იყოს სამსახურში არა. ამიტომ შენ პოლიტიკოსმა თუ არიცი რა რეცეპტი უნდა ამას, რა გინდა მაგ თანამდებობაზე? წამოდი აგერ ჩემთან ერთად ყანაში ბატონო, ქვეყნების დაწყალია, და ქართლში, კახეთში და უმუშეველია ყველაფერი, რო დაჟე. რას მე აი მაგას რო გეკითხებიან, თვითონ უნდა იცოდნენ, ექიმთან ავადმყოფი რომ იდის, ექიმმა იცის რომელი რეცეპტი გამოუწევს. დამთავრდა აქ საკითხი. და მესამე რაც მინდოდა მეთქვა და სწორი ბრძანა ბატონო კახამ, დღეს საქართველოში ხელისუფლებაში რომ მოდის ადამიანი, მისი გეოგრაფიული მდგომარეობა უნდა იცოდეს. მე გეკითხებით, თურქეთს უნდა საქართველოს იძლიერე? არა. სომხეთს უნდა საქართველოს იძლიერე? არა. აზერბაიჯანიც არ არის ამით ხო ძალიან დაინტერესებული. არც ის რუსეთი არ არის დაინტერესებული მაინდა-მაინც ძლიერი პიროვნებასთან უნდა. და ამაყი პიროვნებასთან რაღაც საკითხების ხვდები ხო? დაჩლუნგებულთან, დაჩმორებულთან, გაღატაკებულთან ადვილია. იოი არ უნდა რა ვის უნდა უნდოდეს საქართველოს იძლიერე? უნდა გვინდოდეს ჩვენ ქართველ ხალხს, ქართველ ერს უნდა უნდოდეს. ამიტომ იქ იმ ხელისუფლებაში ის ხალხი უნდა მივიდეს, ვისაც ამ რეცეპტის გამოწერაც ეწოდინება და ამ რეცეპტის შემდეგ მეორე რეცეპტის თუ ეს არ მოქმედებს, იქვე მზად უნდა კონდეს. გასაგებია, ანუ თქვენც ფიქრობთ, რომ უნდა არსებობდეს სტრატეგია, რომლის მიხედვითაც იმოქმედებს ქვეყანა. ეს სტრატეგია არის ფსოუზე. ბატონო გივი, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და რომ რომელიმე საკითხს ვერ შევეხოთ, ამიტომ თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით და ზოგადად მოლოდინთან რის უკვე ცნობილია რამდენიმე კანდიდატის შესახებ, იცით ვინ არის მართველი გუნდიდან და ზოგადად პრობლემური საკითხები რჩება ისევ მოუგვარებლად, როგორც საზოგადოება ჩვენს ეთერში გამოხატავს ხოლმე და გამოთქვამს საკუთარ აზრს. რა გეგმა გაქვთ კონკრეტულად თქვენ? რითი უნდა აჯობოთ თუნდაც მართველ გუნდს, რომელსაც კანდიდატი უკვე წარდგენილი ყავს? მართველი გუნდის ჯობნა შეიძლება მხოლოდ ხალხის შეგნებით. არ მახსოვს ზუსტად რომელიღაც ცნობილ პიროვნებას უთქვია, რომ თუ შენ ერჯელ მოგატყუა ვიღაცა, შენ შეიძლება ჩართვალონ ჩერჩეტად, მაგრამ თუ ამ პიროვნებამ შენ უკვე ის შეიძლება დამნაშავე ჩათვალო, რომ მან რატომ მოგატყუა. თუ მეორეთაც მოგატყუა, უკვე შენ ხარ ჩერჩეტი რა, ნამდვილად და შენ არაფრის ღირსი არ ხარ. დაახლოებით ამ კონტექსტში იყო. არ შეიძლება ვერავინ ვერც ერთი პოლიტიკოსი ილია ჭავჭავაძე გააცოცხლეთ ბატონო, ზვიად გამსახურდია და მერაბი გააცოცხლეთ. თუ ამათ თავში, ხალხის თავში არ შევიდა შეგნება, რომ ერთი და იგივე ხალხი ხელისუფლებაში თუ იყო პარლამენტში და ისვენებს მე ცოტა ხანს, მე 4 წლის შემდეგ შევა. იყო საკრებულოში გამგებელი და ისვენებს ცოტა ხანს, მე საკრებულოს თავმჯდომარე გახდება. არ შეიძლება. როდესაც მოგატყუილ უნდა აირჩიო ახალი ძალა, რომელიც არ არის ამასთან, ესე იგი კორუმპირებული და რაღაცა თავის რაიონის უნდა რომ გააკეთოს. ერთადერთი გამარჯვების საყრდენი და გამარჯვების მონტანი არის ხალხის თვითშეგნება. ეს არის მთავარი. მე მინდა ერთი მაგალითი მოგიტანოთ, რომ ეს ხელისუფლება არის იცის ამ ხელისუფლებამ, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს რეგიონებში, უკმაყოფილოა ხალხი და აგერ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გააუქმეს საშტატო ერთეულები, ესე იგი თვითმმართველობის იმაში საჯარო მოხელის კანონიდან ამოიღეს და ზესტაფონში იყო მაგალითად აგერ გამგეობაში დაახლოებით 161 საშტატო ერთეული იყო. ეს არის ის ხალხი, რომელსაც ესე იგი რომელიც საჯარო მოხელის კანონმდებლობას ექვემდებარებოდა, ეს გაუქმდა ყველაფერი და შემოიღეს რანგირების და კატეგორიების მინიჭების ის და 30% სტოებენ ახლა ამ საჯარო მოხელეებისას. რომელსაც მე თურმე
ეხლა უკვე დანარჩენებს გაუკეთეს ხელშეკრულება, თან ეს საჯარო მოხელეებს უყოლას ჩააბარეს. ეს ნიშნავს, რომ რჩება კონკრეტული ადამიანების ჯგუფი უსამსახუროდ. რა თქმა უნდა, ზესტაფონში რჩება 70% უსამსახუროდ 1 იანვრიდან. მათ გაუკეთეს ხელშეკრულებები 4 თვიანი, ხელშეკრულების გასვლის შემდეგ დამთავრებული საკითხია, ვერც იჩივლებ, ვერაფერი. საჯარო მოხელის კანონი უკვე ამას აღარ ეხება. აქ მეორე მომენტია. ამ ხალხს ეს სერტიფიცირებული ხალხია. ამას გაატარებიეს გარკვეული ტრენინგები და გამოცდები აბარებიეს. და უთხრეს იქ, რომ აი ეს არც ერთი პოლიტიკური ორგანიზაცია ამ საკითხზე არ იბრძვის. არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციას ეს საკითხი არ აუწევია, არ დამენახია ტელევიზორში. არავითარი იურისტთა ასოციაცია ამისთვის არც ახალგაზრდა, არც ბებერი, არც საშუალო ასაკის იურისტი ამაზე არ იბრძვის. ამიტომ ისი ნიშანია ეს იცით? რა ვარც ამ ხელისუფლებას თბილისიქით არაფერი არ აინტერესებს. არც სააკაშვილს არ აინტერესებდა და არც შევარდნაძეს თბილი, ისე არც ოპოზიციურ სპექტრს, არც ამ არასამთავრობოების რაიონები არ აინტერესებს. ეს არის უბედურების მომტანი. ეს არის ის, რომ ეს ხალხი დღეს თან რა უნდა გააკეთონ ამ ხალხმა თუ იცით? არჩევნების შემდეგ იმ დანარჩენ 30%, ვინც არის დარჩენილი საშტატო ერთეულში, ესე იგი, იმას ნიშნავს უშუალოდ გამგებელი. ესე იგი, არჩევნები რომ მოდის ახლა, ეს ხალხი რაც უფრო მაგრად მოემსახურება გამგებელს და ყველა პიჟვარს გადაიჭეს ქართული ოცნების გამგებლიდან, შეიძლება ამასაც კი გრძნობს. კი ბატონო. გასაგებია ბატონო გივი. ერთი მომენტი მინდა კიდე დამატოთ და ბატონ კახასთან გადავიდეთ. ძალიან დროშ. აქ ამის გარდა არის მეორე ძალიან ზეწი საკითხი. შუალედური რგოლები, იცით, არის აბსოლუტურად თვითმმართველობისთვის ზურგში დარტყმა დანის და რაღაცა. არც ის არ გვჭირდება ჩვენ ეს უთავბოლო და არაფრის მაქმნის გუბერნიები, მაგრამ ახლა რას ქმნიან თუ იცით? ეხლა ქმნიან ზედამხედველობის სამსახურს, რომელიც უნდა დააფინანსოს, ვინ თუ იცით? მუნიციპალური განვითარების ფონდიდან 5% უნდა დაბრუნდეს მთავრობაში და იმის ხარჯი იქნება ზესტაფონმა უნდა გადაიხადოს 251,000 ლარი დაუბრუნოს მთავრობას, მეტყვი 4,900,000 არის მუნიციპალიტეტის ფონდის ის, რა ქვია, თანხა. ეს უნდა შევინახოთ. ვეკითხები, ამას რაზე ვაკეთებთ? ამ იმას, რა ქვია, რაღაც როცა ზესტაფონის რაიონს თვითონ აქვს ზედამხედველობის სამსახური. ამის გარდა არსებობს ეს ექსპერტიზის ბიურო როა სამხარაულის. ამის გარდა არსებობს ინფრასტრუქტურის არაფრის მაქნისი, მარტო ფულის გაწერის და გათეთრების სამინისტრო. ბანკირებით არ შეიძლება ინფრასტრუქტურა მშენებლობა. საქართველოს აკლია ორი რამ. პირველი, ხელისუფლება ქვეყანაზე მოაზროვნე და მეორე, მშენებლობისა და მრეწველობის სამინისტრო. რომ დაალაგდეს, მაგრამ იქ მინისტრი ის კი არ უნდა დანიშნოთ ლიქვნელი და ვაზელინ გამზადებული, რომ ოღონ მინისტრად კი არა, საქმისთვის ღირებული კაცი უნდა დაინიშნოს. გასაგებია. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ბატონო კახა და ამდენად მინდა შევეხოთ საკონსტიტუციო ცვლილებებსაც, რომელიც ძალიან მწვავე დაპირისპირების საბაბი აღმოჩნდა როგორც საკანონმდებლო ორგანოში, იქ მოქმედ ოპოზიციაში, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიცია ხშირად მიუთითებდა კონკრეტულ საკითხებზე, კონკრეტულ ცვლილებებზე, მათ შორის ცნობილია თქვენი მოთხოვნებით. როგორ ფიქრობთ, სადამდე მივა ქვეყანა? მე აღარ მაქვს სამწუხაროდ დრო ამოვიკითხო ბატონ დავით უსუფაშვილის მიმართვა წერილი, რომელშიც ის საკონსტიტუციო საკითხებზე ამბობს, რომ ურევი უკვე გადაბრუნებულია, ნახავდით თქვენს და მაშინ, როდესაც გასულ კვირას, მაგალითად უმრავლესობის წევრმა განგვიცხადა ჩვენთან საუბრისას, მან თქვა, რომ თუ კი ოპოზიციას არ აქვს ის აზრი, რომ ჩვენ შესაძლოა კონსენსუსს მივაღწიოთ, მაშინ ეს მათთვის არის ასე ვთქვათ, უარყოფითად შეაფასა ეს დამოკიდებულება. გამახმაურებ უსუფაშვილის განცხადებას, სამართლიანი იქნება, რომ ბატონმა დავითმა თვითონაც მოიხადოს ბოდიში, იმის გამო, რომ ის 4 წელი იყო არა მარტო პარლამენტის თავმჯდომარე, არამედ საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე და ისიც იქცეოდა ზუსტად ისე, როგორც იქცეოდა უკვე მისი შემდგომი მოწვევის პარლამენტის საკონსტიტუციო კომისია. სამწუხაროდ, მე ხანდახან ვხურობ, რომ 0.8% არის დუღილის ტემპერატურა, რომელზეც ქართულ პოლიტიკური პარტიები, ესე იგი, გონება გაიხსნებათ ხოლმე და უცებ ხდებიან დემოკრატები. ხელისუფლებაში არავის არ ახსოვს ხოლმე ეს. აი, ოპოზიციაში რომ მოხდებიან, მე ახსენდებათ, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ბატონი დავითის მხრიდან ასეთი ხმამაღალი განცხადებები ჩვენთვის არის გამაღიზიანებელი, იმიტომ რომ მე როცა დავდიოდი იმ პარლამენტში, მე მქონდა საარჩევნო კოდექსთან სხვა საკითხებთან დაკავშირებული საკითხები, მაშინ ბატონი უსუფაშვილი იყო ზუსტად ისეთივე ხისტი ოპონენტი ჩვენთვის, როგორც დღევანდელი პარლამენტის ლიდერი. მაჟორიტარული არჩევნების სისტემა გადამწყვეტი და პრეზიდენტის არჩევის სისტემა. პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის სპიკერის დღევანდელ და გუშინდელ განცხადებას მე მივესალმები ამას, ეს არის სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი. კარგი იქნებოდა, რომ თავიდანვე ამ სულისკვეთებით ყოფილიყო დაწყებული ეს პროცესი, მაგრამ ნუ ქართული გამოთქმა სჯობს გვიან ვიდრე არასდროს.
ალბათ ხელისუფლებაში და ოპოზიციაში ორივე მხარეს არიან ცხელი თავები და ასე ვთქვათ, უფრო ზომიერად მოაზროვნე ხალხი. მე თავიდანვე, აი ჩემი პირველი განცხადებები შეგიძლიათ ნახოთ დეკემბერში, ვამბობდი რომ მზად ვართ ვითანამშრომლოთ ხელისუფლებასთან საკონსტიტუციო რეფორმის ფარგლებში. ამის პასუხად რა მივიღე, იცით? საკონსტიტუციო კომისიაში საერთოდ არ შემიყვანეს. აი ეს იყო ხელისუფლების პირველი პასუხი. კარგია რომ დღეს მივედით ამ წერტილამდე რომ ასე ვთქვათ ამ ხისტ მოსაზრებების მაგივრად ხელისუფლების მხრიდან გვესმის ის რაც გვესმის ბოლო 2 დღის მანძილზე მე პირადად ოპოზიციიდან და ჩვენი გუნდი თავისუფალი საქართველოს ამ პროცესს ხარს დაუჭერს. იმედი მაქვს რომ ოპოზიციური პარტიების დიდი ნაწილი ასევე იქნება სახელმწიფოებრივ პოზიციაზე, თუმცა ხელისუფლებამაც უნდა გააცნობიეროს, რომ არ იქნება მარტივი კომპრომისის მიღწევა და კომპრომისი არ გულისხმობს იმას, რომ ეხლა რასაც ვიტყვი, ამაზე ხელი მომწერე. აი ამ შემთხვევაში შეიძლება კრეატიული გაქვთ ბატონო კახა მაშინ როცა რა თქმა უნდა ჩვენ მოგვისმენია აქ პირადად მეც აქ პოლიტიკოსებთან საუბრისას რომ ყველა მოსაზრება გარკვეული არგუმენტებით არის გამყარებული და თავისთავად როცა იღწვი და გაქვს ხედვა, ესე იგი გულისხმობ ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით გარკვეულ პოზიტივზე გაქვს ალბათ ხო სწორება. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რა რისი იმედი გაქვთ მაშინ როცა გვახსოვს ჩვენ უმრავლესობის მოსაზრებები თუნდაც მაგალითად მაჟორიტარული საარჩევნო სისტემის გაუქმებაზე რომ ბოლოს იყო ერთ-ერთი ასეთი ბოლო კომენტარი მახსენდება რომ თავად უმრავლესობაში არიან მაჟორიტარები რომელთაც უნდათ მაგალითად რომ იყოს პროპორციული საარჩევნო სისტემით გადაეწყოს ქვეყანა ასე და არიან პროპორციული სიით მოხვედრილი კანონმდებლები მაგალითად რომელთაც უნდათ რომ იყოს მაჟორიტარული. აი რას ნიშნავს ასეთი ტიპის განცხადებები და გაქვთ თუ არა იმის იმედი რომ მოხდება ცვლილებებში თქვენი ხელისუფლებას არასერიოზულად და მე ვთხოვ რომ ქართულმა აურჩეულმა ყურადღება მიაქციოს ამ განცხადებას. ეს არის ხელისუფლება, რომელიც ამას ქვია ძალიან ესეთი ქართული გამოთქმა რომ ვიხმაროთ ქვეშიდან გამოძრომ. აი ახლა ამარჩევნებზე ჩემო ძვირფასებო რაც არ უნდა შეგპირდნენ, გინდაც მერობის კანდიდატებმა, გინდაც გამგებლობის კანდიდატებმა, მე შეუძლიათ ქვეშიდან გამოძრდნენ და თქვა აი საკრებულოში ვერ გაგვაქვს საკითხი. აი ზესტაფონის გამგებელი შეპირდება რაღაცა ზესტაფონელებს და მე იტყვის რომ აი საკრებულო არ მიჭერს ხარს იმისი რა ქვია კოალიციის მაჟორიტარი არ მიჭერს ხარს. ეს ყველას გვესმის რომ პასუხისგებლიანი პოლიტიკური გუნდის მხრიდან ეს არის არასერიოზული დამოკიდებულება. ამიტომაც მე იმიტომ ვთქვი რომ პრემიერ-მინისტრის ჩართვას თავიდანვე მივესალმებოდი ამ საკითხში რომ ეხლა რაც ყავს ეს არის ქართულ ოცნებას ეხლა 2020-მდე ჩვენ ვერ გამოვცვლით, მაგრამ ამ ქართული ოცნებიდან ჩვენ გვინდა თანამშრომლობა იმ პოლიტიკურ ლიდერებთან რომლებსაც შეუძლიათ რომ იყვნენ თავიანთი სიტყვის პატრონი. 4 წუთი დაგვრჩა საუბრისთვის, მე მინდა შეგაჯამებინოთ 2016 წლიდან მოყოლებული ამ დრომდე საპარლამენტო საქმიანობაც ის ინიციატივები, რომელიც გააჩნდა უმრავლესობას, რომელზეც გვესმოდა მუდმივად კრიტიკა და რეალურად ქვეყნის განვითარების 4 პუნქტიანი გეგმა ანონსდება ისევ და ამბობენ რომ ერთბაშად ყველაფერი ვერ მიიღწევა და ამბობენ რომ შეცდომები შესაძლოა დავუშვით, მაგრამ ვართ იმისთვის რომ ისინი გამოვასწოროთ და მივიღოთ უკეთესი ხანმდელი დღე. თქვენი ზოგადი შეჯამება ამდენად ჩემი ზოგადი შეჯამება არის ეს სამწუხაროდ ჩემი პროგნოზი რომელიც 2012-ში გავაკეთე გამართდა ქართულ ოცნებას არ აქვს სახელმწიფოებრივი აბშენებლობის არც გეგმა, არც იდეა, არც რესურსი, არც უნარი. ჩვენ ეხლა რა რეჟიმშიც ვართ, იგივე აი ამ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით და იგივე არის როცა საგარეო პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მივაყენებინოთ. თორე ის რომ ქართულ ოცნებას არ აქვს უნარი რომ რომელიმე სერიოზული პრობლემა გადაწყვიტოს, ეს დღესავით ნათელი არის. საგარეო პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, არ შეუძლია რომ დაელაპარაკოს რუსეთს. ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, არ შეუძლია რომ მონოპოლისტებს მიხედოს. აგერ მე გეტყვით ერთ კონკრეტულ მაგალითს, ახლა თქვენ ახსენეთ მაჟორიტარების თემა და ეს მაჟორიტარები ჩვენ რომ ვაბობთ, მარტო საარჩევნო გარემოს და კონსტიტუციის პრობლემა კი არ არის. გამოვიდა ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც ამ მთავრობაში ყველას ჯობია. არც ეგ არ მომწონს მე, მაგრამ ამ მთავრობაში სხვებს ჯობია და თქვა ერთი ამბანური ჭეშმარიტება, რომელიც ესე სამტკიცებელი არ უნდა იყოს, რომ საავადმყოფოები არ უნდა იყვნენ სადაზღვევო კომპანიების და სააფთიაქო ქსელების მფლობელები. ეს უნდა იყოს სამი სხვადასხვა სფერო. იგივე მაჟორიტარი, რომელიც ჩვენ გვებძვის კონსტიტუციაზე, მაფიოზი კახა ოქრიაშვილი, გამოვიდა და თქვა, ეს ჯანდაცვის მინისტრს ვინ კითხავსო? ამას ვაფშე საერთოდ ამას ვინ ეკითხება ამ განცხადებების გაკეთებაო და ამან გაიწვიოს ჩქარა თავისი ინიციატივაო. თქვენ როგორ გონიათ რა მოხდა? მეორე დღეს ჩვენ ვიხილეთ ზუსტად ისეთი კადრი, რომელიც ნობელ ფილმში რო არის მარიო პიუზოვის ნათლიაში, როდესაც რეჟისორს როგორ აშანტაჟებს ეს რა ქვია, დონ ვიტო კორლეონე, ზუსტად ასევე ჯანდაცვის მინისტრმა გაიწვია მართლაც უკან თავისი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ამ მონოპოლისტმა მოახდინა მასზე ზეგავლენა. ქართულ ოცნებაში შეიძლება ბევრი კარგი ადამიანია, მათ შორის ჩემი ბევრი ყოფილი მეგობარი აღარ ჩამოვხლი ხა სახელებს ზოგوارებს რო არ ვაწყენინო, მაგრამ უკეთეს შემთხვევაში მათი ძირითადი ფუნქცია არის ის, რომ პარლამენტის ხდომებზე ძინავთ.
და ის ვინც საქმეს აკეთებენ, ის ვინც გადაწყვეტილებებს იღებს, ესენი სულ ყველა 100% არიან პორტირებული ნაცები. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ უნდა გქონდეს მოლოდინი, რომ ქართული ოცნების მხრიდან ან ეკონომიკაში, ან საგარეო პოლიტიკაში იქნება რაიმე გარღვევა, იმიტომ რომ თავი ამ გუნდს არ აყავს, ინიციატორი ამ გუნდს არ აყავს და ჩვენ გვჭირდება საქართველოს მოსახლეობა ბოლოს და ბოლოს ხარი დაუჭიროს იმ პოლიტიკურ ძალებს, რომელსაც ქვეყნის განვითარების ხედვა აქვს და ამ ქვეყანაზე არიან ორიენტირებული. აი, კახა ოქრიაშვილი რო დააშანტაჟებს იმ თავრობას რა უნდა მოხდეს და ბატონ გივისაც მინდა დავუწყო 2 წუთზე ნაკლები რო გაქვს ბატონ გივი შეაჯამოთ მე მინდა მიმართოთ დღეს ახლა ამ ხელისუფლებას ერთ საკითხში შეეშვით რაიონებში ოპოზიციური წარმომადგენლების აქტიური ოპოზიციური წარმომადგენლების დაშანტაჟებას უშიშროებისა და სხვა სპეცსამსახურების მხრიდან მათზე ნუ აწარმოებთ ზეწოლას მიხედეთ ათასობით საროსკიპოა მთელ ქვეყანაში ათასობით უბედურება არის ასობით სხვადასხვა ესე იგი გაურკვეველი მიმართულების და წარმომადგენლობის რაღაც ვითომ ბიზნეს რაღაც ფართები იხსნება და კაცმა არ იცის ხვალა გველოდება ამას მიხედეთ საქართველოს ტერიტორიაზე მუშაობს აბსოლუტურად ყველა ქვეყნის სპეცსამსახური ერთადერთი სამსახური არ მუშაობს საქართველოში ეს არის საქართველოს უშიშროების სამსახური რომელიც მარტო დაძდევს ამ იმას, რა ქვია, ოპოზიციურ წარმომადგენლებს რაიონში. ამათ მიხედეთ, თქვენ უბედურებო, ქვეყანას გააუბედურებთ, თორა თქვენი თავი არაფრად გვიღებს. ამას მიხედეთ, ეს არის და საზოგადოებას მინდა მიმართო. თქვენ ხელშია ძალაუფლება, თქვენ ხელშია ძალა და არ შეუშინდეთ ჩვენ თქვენთან ერთად და თქვენ ჩვენთან ერთად აუცილებლად ხვალინდელ ნათელ დღეს მოვიყვანთ საქართველოს. ძალიან მოკლე რეპლიკას დავამატებთ, რომ ჩვენი თავისუფალი საქართველოს პოზიცია არ არის რომ ხელისუფლებას ჩაუდგეთ ჯიბრში, კრიჭაში, ოღონდ ხელისუფლებამ დაგვანახოს ჩვენ, რომ მის მოწადინებული არის რომ რაღაც საკითხები გადაწყვეტოს. ჩვენ როცა ვამბობთ რომ კონსტიტუციასთან დაკავშირებით მზად ვართ ხელისუფლებასთან დიალოგისთვის, მე იმედი მაქვს რომ თუ შედგა პოზიტიური პრეცედენტი, სხვა საკითხებში ჩვენ მზად ვართ დიალოგისთვის. საგარეო პოლიტიკაც არის სფერო, რომელიც ხელისუფლება და ოპოზიცია ერთობლივად უნდა წყვეტდეს. ეკონომიკასთან, ანტიმონოპოლიურ საკითხებთან, ბევრ სხვა საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვართ მზად ხელისუფლებასთან თანამშრომლობით, ოღონდ ხელისუფლება უნდა ამოიღოს თავისი ყოველდღიური ლექსიკონი და ოპოზიციის სალანძღავი და გასანქიქებელი და ალბათ ყველაზე მთავარია ფორმულა პოლიტიკას ქმნიან პოლიტიკოსები, რომლებიც გაფანტულები არიან უმრავლესობაში ოპოზიციაში და ასე შემდეგ, ამიტომ ალბათ კრიტიკის აღქმის დროსაც პრობლემები არ უნდა იქნებოდეს. თავისუფალი საქართველოს იმერეთის კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი გივი თუთბერიძე იყო ჩვენი სტუმარი, ასევე თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე ბატონი კახა კუკავა. ამ სტუდიაში ყოველ შემთხვევაში ბოლოჯერ გემშვიდობებით და იმედი მაქვს შევხვდებით წარმატებას. იმედი მაქვს რომ ყოველ შემთხვევაში რაც ვიცით ზუსტად ოცნებას არ იწურავს და თქვენი გასაგებია რაც ვიცით ზუსტად ასია კიდევ ორ ეთერში შევხვდებით მეორე საზოგადოებრივ ეთერში თქვენ კი დაელოდეთ ჩემი კოლეგა თამარ ფიროსმანიშვილი შემოგიერთება ხვალ საღამოს 7-ზე მეორე საზოგადოებრივ ეთერში გადაცემაში თავისუფალი ტრიბუნა მადლობა ყურადღებისთვის ნახვამდის